ყველაზე ძვირიანი სუნამოები ჩემ კოლექციაში ნაწილი ერთი, იმიტომ ბევრი მაქვს და მეორე ნაწილი იქნება. ნუ ყველაზე აქტუალური თემა მაინც ეს არის და დავიწყებ ბოდიჩეებით. ეს ბოდიჩეა აქვა საფირი, ეს ღირს 700 ფუნტი. ბლუ საფირი, ეს 700-დან 900 ფუნტამდე, ნუ გააჩნია ორთვალიანი 900 ფუნტი ღირს, ეს 700 ფუნტი. ეს გრინ საფირი, ესეც 700 ფუნტი. ეს ბოდიჩიას უდ საფირი, ესეც 700 ფუნტი. ბოდიჩია დრაგონი, ნუ სხვათა შორის ქალს ძალიან უხდება, ნუ იდეაში უნისექსია, ეს 950 ფუნტი. აი ეს ბოდიჩია რესპენდენტი, ეს არის საკმეველი, ეს ღირს 1400 ფუნტი. წავედით ეხლა როჟა დიაგილევზე. როჟა დიაგილევი 850 ფუნტი. პარიზიანი 600 ფუნტი და ესეც ფრანგრაზ დუბუა საჰრა 700 ფუნტი. ეს იყო პირველი ნაწილი, რა ვიცი, მე ჩემთვის ძალიან უინტერესო ვიდეოა, მაგრამ ყველაზე მეტი შეკითხვა მაგაზე შემოდის. თუ საინტერესო იყო დააკომენტარეთ და მეორე ნაწილიც იქნება მალე. აბა ნახვამდის.